საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით თქვენ პიკის საათს სტუდიაშია დავით პაიჭაძე. ჩვენი სტუმრები არიან მაკა გოგია, ის წარმოადგენს საქართველოს ზიანის შემცირების საქართველოს ქსელს და ლაშა აბესაძე, ის წარმოადგენს საქართველოს ნარკოტიკების მომხმარებელთა ქსელს. პრინციპში ზიანის შემცირების ქსელს თქვენც ეკუთვნით. ჩვენ ველა გვინდა დღეს შევეხოთ საკითხს, რომელსაც არაერთხელ ვეხებით ამ გადაცემაში და ვცდილობთ შეხება იყოს ყოველთვის სხვა გვარი. ეს არის ნარკოპოლიტიკა, ნარკოპოლიტიკის კრიტიკა. თან დღეს არის ნარკოტიკების უკანონმდებლობასთან ბრძოლის საერთაშორისო დღე და ჩვენი გადაცემის დასრულებიდან 1 საათში ეწყობა აქცია შინაგან საქმეთა სამინისტროსთან. მოკეთ ამ თემებს უტრიალებს ჩვენი დღევანდელი გადაცემა. პიკის საათი. აქტუალური დღის წესრიგი, სასარგებლო ინფორმაცია, ახალი ინტერპრეტაციები, აზრთა მრავალფეროვნება. საღამოს პიკის საათი. საღამოს პიკის საათი. დავით პაიჭაძესთან ერთად. სამშაბათ დღეებში 17 საათსა და 5 წუთზე. ტალღაზე FM 102.4. დავიწყოთ პიკის საათი. 24919 24922 ჩვენი ნომრებია. რადიო 1.G ჩვენი ინტერნეტ მისამართია, ხოლო FM 102.4 ჩვენი სიხშირეა რადიოში. თუ ახლა რადიო უსმენთ ამ სიხშირეზე FM 102.4-ზე უსმენთ. კიდევ ერთხელ ჩვენი ნომრები 24919 24922. მე აქცია ვახსენე, რომელიც მალე დაიწყება 2 საათში შინაგან საქმეთა სამინისტროსთან და ალბათ წახვალთ ხო. გასაგებია, რასაც ეს შეიძლება ეხებოდეს. მოდ დავსვამ კითხვას. რატომ ვერ შეასმინეთ, როგორ ფიქრობთ სახელმწიფოს ის შეტყობინება, რაც ამ საკითხით ოდნავ დაინტერესებული ადამიანებსაც კი ნათელია. გულისხმობ იმას, რომ სახელმწიფო დაეხსნას და ეს არის არა მარტო თემის მოთხოვნა, არამედ იმ ადამიანებს, რომ ჩევთ ნარკოტიკს არ გაკარებიან არც პირდაპირ არც ირიბად რა. მაგრამ არიან გულშემატკივრები ამ პრობლემის. რატომ ვერ შეგნებინეთ ვერც ერთ ხელისუფლებასთან, არა მარტო ამას, ვის დღეს არის, მაგრამ დღეს ამაზე ველაპარაკობთ, იმიტომ რომ ის დღეს არის. რომ დაეხსნან ნარკოტიკების მომხმარებლებზე, ასე ვთქვათ, ნადირობას, დაეხსნან არახუმანურ მოპყრობას მათთან, დაეხსნან იმას, რომ ამას დაარქვათ ნარკოტიკებთან და ნარკომანიასთან ბრძოლა, გადავიდეს აქცენტი ადამიანზე, ზრუნვაზე, ჯანმრთელობაზე, ზრუნვაზე და მეტი ყურადღება დაეთმოს სწორედ ნარკოტიკების ბრუნვას და ნარკოტიკების მომხმარებლებს. სახელმწიფო ხელისუფლება, აღმასრულებლები იქცევიან და კანონმდებლები ნაწილობრივ იქცევიან ისე, თითქოს ეს საკითხი არ ესმით, არ ეყურებათ. აი რატო? ცუდად ახმოვანებთ, გაუგებრად ელაპარაკებით, საზოგადოების მხარდაჭერა არ გაქვთ და შესაბამისი დაწოლაც არ არის და აზრი არ არის საზოგადოებაში ამის სასარგებლოდ მომწიფებული. თუ რატომ? მოგესალმებით, მადლობა ასეთი საინტერესო ეთერისთვის, ასეთი საინტერესო კითხვისთვის. პირველი და მთავარი მიზეზი ეს არის, არ არსებობს კეთილი ნება მთავრობის. ჯერ არ ყოლია ჩვენ მთავრობის წარმომადგენელი ან ხელმძღვანელი, რომელიც გამოხატავდა ღია მზაობას, განეხილა ეს საკითხი ფართოდ. პრობლემის შესახებ გაჟღერებული იყო ძირითადი გზავნილები, შეფასებული იყო პრობლემა, როგორც ავადობის ტვირთი, ასევე ხარჯი, რაც ჯდება ამ პრობლემასთან ბრძოლა, გულისხმობ ნარკომომხმარებლებთან ბრძოლას, რასაც დღეს ჩვენი ქვეყნის მთავრობა აკეთებს. გეტყვით, რომ ვიმყოფებით ალბათ ერთ-ერთ ათეულში კაცი ნარკოპოლიტიკის კუთხით სოფლიოში, როდესაც თანაბრად ისჯება ნარკოტიკებთან შეხებაში მყოფი ნებისმიერი ადამიანი, გულისხმობ მომხმარებელიც, გამსაღებელიც და ნებისმიერი გამხარებელიც. სამწუხაროდ, დღევანდელი კანონმდებლობა არ იძლევა საშუალებას გამიჯნული იყოს მცირე ოდენობის ფლობა, ან პირადი მიზნით მოხმარება, ან მხოლოდ მოხმარება, მხოლოდ შპრიცში 0.00 რაღაცა მილიგრამი
მცირამი რაოდენობის არსებობის გამო შეიძლება ადამიანი იყოს დასჯილი. ჩვენი დღევანდელი აქცია, ჩვენი ამდენი წლის კამპანიების მთავარი გზავნილი არის ის, რომ საჭიროა მხარდაჭერა დასჯის ნაცვლად, რომ მე როგორც ნარკოტიკების მომხმარებელი არ ვარ კრიმინალი და მკურნალობა უალტერნატივოა ამ კუთხით. მე ვერ ვიტყვი რომ ამაოდ ჩაულია ჩვენ მსჯელობას და ეს საკითხი ისევ იყო გაყინული როგორც ეს იყო 10 წლის წინ, 5 წლის წინ, დღეს უფრო მომწიფებულია როგორც საზოგადოებაში ამ რეფორმირების პროცესის დაწყების ბიძგი, მუხტი, ასევე მთავრობაშიც ყავს ამ ნარკოტიკების მომხმარების ლიბერალიზაციას გულისხმობ სრულად, ანუ რაშიც მოიაზრება მომხმარების დეკრიმინალიზაცია. ამის მიმდევარი პოლიტიკოსები, თუნდაც დღეს როგორც ვიცით, კანონ პროექტი ეროვნული პლატფორმის მიერ მომზადებული ნარკოპოლიტიკის ეროვნული პლატფორმის მიერ მომზადებული კანონ პროექტი გავიდა პირველი გასვლით და აი ესეც უკვე მიღწევა, იმიტომ რომ აქამდეც არ მიდიოდა საქმე. თუმცა შეიძლება შევახსენოთ ის პუნქტები ამ პროექტისა, რომელიც მნიშვნელოვანია პოლიტიკის ლიბერალიზაციისათვის. ლიბერალიზაცია იქეთ იყოს ჰუმანიზაცია ჯობია, უფრო გამოვიყავოთ, უფრო გასაგები შინაარსი აქვს. მოგესალმებით როლექსში. ორი და სიტყვით ჯერ მინდა დღევანდელ აქციაზე ვილაპარაკო, რატომანი მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტროსთან და არა სხვა უწყებასთან რა. ჩვენ პირველად არ ვაკეთებთ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან რაღაცა ტიპის მანიფესტაციას და დღეს აღნიშნულ ვითარებაში, როდესაც აი პლატფორმის ერთიანობით შეიქმნა ეს კანონპროექტი, რომელიც ყოვლის მომცველია, რადგან კითხვა დასვით და მაგაზე პასუხიც იქნება, რა თქმა უნდა, ჩემს პასუხში. ყველაზე უფრო მკაცრი შენიშვნები შინაგან საქმეთა სამინისტროს აქვს. შინაგან საქმეთა სამინისტრო გაცილებით უფრო არასერიოზულად უყურებს ამ ყველაფერს ჩვენი განმოსახედიდან, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს ძალიან სერიოზულად უყურებენ, სულ სხვა კუთხით უყურებენ საერთოდ ნარკოპოლიტიკას და ვფიქრობ, რომ ეს არის სისტემის პრობლემა, თვითონ შინაგან საქმეთა სამინისტროს ძირითადად აწყობილი არის აი ამ ნარკოდანაშაულებებზე, სხვანაირად ისინი იგნორირს არ გაუკეთებდნენ ჯანდაცვის სამინისტროს შენიშვნებს, რომელიც ჯანდაცვის სამინისტრომ ჯერ კიდევ 2014 წელს მოგწერა წერილი, რომ ნარკოტიკების მომხმარება არის დაავადება, პროგრესულად ქრონიკული დაავადება, რომ ადამიანებისთვის აუცილებელია სამედიცინო ჩარევები და არაფერშუაში არ არის იქ სისხლის სამართალი. აქედან გამომდინარე ჩვენ დღეს მშვიდობიან მანიფესტაციას ჩავატარებთ საღამოს 7 საათზე შინაგან საქმეთა სამინისტროსთან. იქნება ჩუმი აქცია და ძირითადი მოწოდება იქნება იმისკენ, რომ აღნიშნული კანონპროექტი, რომელიც ყოვლის მომცველი არის, არ იქნეს დაბლოკილი შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ პარლამენტში, როდესაც ის შევა განხილვებზე. აქ რამოდენიმე სვეტიანი კანონპროექტი. ყველაფრის მომცველი კანონპროექტი არის. შეეხება როგორც სისხლის სამართალს, ადმინისტრაციულ სამართალს, ასევე პრევენციას. ძალიან დიდი ნაწილი არის მასში პრევენციის შადებული. მინდა აღვნიშნო, რომ ლეგალიზაციის არც ერთი ნიშანი არ არსებობს, თუ არ ვიგულისხმობთ იმას, რომ მხოლოდ მოხმარების დეკრიმინალიზაცია მოხდება, რომ მოხმარება არ იქნება არანაირ სამართალში, არც სისხლის სამართალში და ადმინისტრაციულ სამართალში, თუ ეს მოხმარების ფაქტიც არ იქნა დამამძებელ გარემოებაში, რომ ამ ბავშვების თანდასწრებით ან საზოგადოებრივ ადგილას არ მოხდა ნარკოტიკის მოხმარება, სხვა შემთხვევაში არანაირი სისხლის სამართალი და ადმინისტრაციული სამართალი არ იმოქმედებს ადამიანებზე, მაგრამ სხვა ტიპის ყველა ნარკოტიკთან ურთიერთობა ადამიანის იქნება დასჯადი, როგორც ძირითადად იქნება ადმინისტრაციული სასჯელები და არა სისხლის სამართლის სასჯელები, როგორც დღეს გვაქვს. ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პრევენციას. გულისხმობ მე როგორც თემის წარმომადგენელი აღნიშნული ნარკოპოლიტიკის მიღების შემთხვევაში ნარკოტიკების მომხმარებლები რა თქმა უნდა თავს კომფორტულად იგრძნობენ, მაგრამ თქვენ აღნიშნეთ, რომ საზოგადოების ის ნაწილიც კი რომელსაც არ შეეხო, ისინიც კომფორტულად იგრძნობენ თავს, იმიტომ რომ აქ გათვლილი არის დეტალურად არის გაწერილი თუ რა პრევენციული ღონისძიებები არის ჩასატარებელი იმ ადამიანებთან გაცილებით უფრო იაფია ეს ყველაფერი ერთად აღებული გაცილებით უფრო იაფია ვიდრე 18 მილიონი ლარი რომელიც ერთ წელიწადში იხარჯება საქართველოში იმისთვის რომ ნარკოტიკების მომხმარებლები იყვნენ დასჯილები გაცილებით უფრო იაფია სამჯერ უფრო იაფი დაუჯდება სახელმწიფოს აღნიშნული პრაქტიკა ეფექტი ექნება ის რომ აი მაგალითად შეიძლება იყოს ახლა დაავადებულთან შეტავა სამი კატეგორიის ადამიანები ახსენე მაგრამ დავით ესე ახსნი ერთი ადამიანები რომლებიც არ მოიხმარენ ნარკოტიკს მეორე ადამიანები რომლებიც მოიხმარენ
მოიხმარენ და აღარ სურთ რომ მოიხმარონ და მესამე რომლებიც მოიხმარენ და კვლავ სურთ რომ გააგრძელონ ნარკოტიკების მოხმარება. ანუ შენ გამოვიდეთ სამივისკენ არის მიმართული თუ როგორ უნდა რა პრევენციული ღონისძიებები უნდა ჩატარდეს რომ ადამიანები ვინც არ მოიხმარენ ნარკოტიკს ნაკლებად დაიწყო ნარკოტიკების მოხმარება. იმ ადამიანებს რომლებიც მოიხმარენ ნარკოტიკს რომ უფრო მარტივად და თავისუფლად დაანებონ და უნდათ რომ დაანებონ თავი ნარკოტიკს და იმ ადამიანებისთვის ვისაც არ უნდა რომ თავი დაანებოს არის შეთავაზების სხვადასხვა სპექტრი რას გულისხმობ დღეს მაგალითად პირველ ადამიანების ჯგუფში რომლებიც არ მოიხმარენ ნარკოტიკს სულ მცირეწლოვანიდან დაწყებული შემდეგ ასე საშუალო ასაკიდან სკოლიდან საბავშვო ბაღიდან დაწყებული პრევენციულ ღონისძიებებზია საუბარი და კანონპროექტს თან ახლავს რამოდენიმე ნაშრომი თუ როგორ უნდა მიუდგნენ ბავშვებს რომ ნაკლებად ინტერესი გამოიწვიოს ნარკოტიკმა მათში შემდგომში რა. ასევე ადამიანები ვინც მოიხმარენ თავი დაანებონ ნარკოტიკს დღეს არსებობს რაღაც ბაზა, რამოდენიმე დაწესებულება არსებობს, სადაც შეიძლება რომ ნარკოტიკული დეტოქსიკაცია განიცადოს ადამიანმა და ეს აბსტინენციის პერიოდი მოეხსნას, მაგრამ შემდეგ აღარ არსებობს ფსიქოსოციალური რეაბილიტაციის ცენტრები, რომელიც აუცილებელია და თუ რამოდენიმე თვის განმავლობაში თუ არის. ეს ხო პოლიტიკა ამთელეს ხო მარტო მედიცინა არ არის ფსიქოსოციალური რეაბილიტაცია. თუ გულისხმობთ იმას რამდენად ყავს კვალიფიცირებული ადამიანები, ვინც ამას განახორციელებენ, ამის რესურსი არსებობს, რა თქმა უნდა, გასაუმჯობესებელია. პრობლემა შეიძლება ჯერ არ არის ადეკვატური, იმიტომ რომ აქამდე არ ყოფილა რეაბილიტაციის სერვისები, ჯერ კიდევ 5 წლის წინ მქონდა მთავრობას გეგმა, რომ გამოიყო 5 მილიონი და ბაზალეთზე აშენებული იყო სარეაბილიტაციო კომპლექსი. მომხმარებელია, მაგრამ ეს ფიქრი ისევ დარჩა ფიქრად, არაფერი არ გამოყოფილა, არაფერი არ აშენებულა და არც აპირებენ ჯერჯერობით რამის გაკეთებას, ანუ ჯერჯერობით რაც გვაქვს, ეს არის ზიანის შემცირების პროგრამები, ანუ მეორადი პრევენცია, პირველადი პრევენცია ახალგაზრდებში არ გვაქვს და არ გვაქვს სარეაბილიტაციო და რესოციალიზაციის სერვისები, სოციალური სერვისები, თანხლები, ატრიბუტიკით და ასე შემდეგ. მაგისოდ რა სამაგიეროდ დასჯა გვაქვს ყველაზე მაღალი. მაგის გარეშე გულისხმობ ფართო მეტის მომცველი პოლიტიკის გარეშე, რასაც თქვენ ბრძანებთ, ეს არ არის როგორც ბატონო ლაშა თქვენ ესე გავიგე, რაღაც ვიწრო სეგმენტზე მიმართული პოლიტიკა არ არის, ხო, ეხება ადამიანებს, რომლებიც ნარკოტიკს არ ცეხებიან, მაგრამ შეიძლება ასეთ ცდონება ოდესმე წარმოეშვათ. აი ამ ტიპის უზრუნველყოფის, ინფრასტრუქტურის, კვალიფიკაციის, პროფესიონალიზმის, ადამიანური რესურსის და კიდე სხვა ამბების გარეშე რას მივიღებთ იმ ცვლილებებისგან, რომელიც პარლამენტში შედის. რა ეფექტს ელოდებით ფონზე, რომელიც ახსავსია განზრახვებით, მაგრამ არასაქმით. დღეს 2700 ადამიანი იხდის სასჯელს ნარკოდანაშაულზე და აქედან 90% არის იმ დოზებზე, იმ დოზების გულისთვის იხდის სასჯელს, რომელიც სასაცილოა, იმიტომ რომ ეს არ წარმოადგენს იმ დოზის მიათედიც კი ის დოზა არის მიათედი ალბათ მოხმარების საშუალო დოზასთან, რომ შევადაროთ რა და ერთმნიშვნელოვნად გამოიწვევს ამ ადამიანების განთავისუფლებას და არ გამოიწვევს სხვა ადამიანების დაპატიმრებას, მარტივად რო თქვა, კონკრეტულად ადამიანებზე რო ვილაპარაკო. შემდეგ ეს გამოიწვევს ხარისის ხის გაზრდას, გულისხმობ, რომ მოხმარების პროცესში ადამიანებს არსებობს იმის საშუალება დღეს, რომ ადამიანებმა მიაღწიონ შედეგს, როდესაც მათ უნდათ რომ თავი დაანებონ ნარკოტიკულ საშუალებებს, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ სახელმწიფო მიდგომებიდან გამომდინარე ადამიანებს ნაკლები мотиваციები აქვს და კიდევ ერთ მარტივ თემაზე ზიანის შემცირება დღეს მუშაობს საქართველოში არის შპრიცების გასვლის პროგრამა და არის ჩანაცვლებითი თერაპია. შპრიცების გასვლის პროგრამები მუშაობს მთელი ქვეყნის მასშტაბით 14 ცენტრი არის შესაძლებელია კიდევ საჭირო იყოს რომ სხვა გაცვლა რატო ქვია? გაცვლა სასაცილოა. გაცვლა ქვია, მაგრამ ვერ ხორციელდება ნარკოპოლიტიკიდან გამომდინარე ჩვენ მხოლოდ ვარიგებთ შპრიცებს, იმიტომ რომ უკან ვეღარ ვიღებთ, იმიტომ რომ იმაზე რაც იმ შპრიცში არსებული ნივთიერების კვალიც რომ არსებობდეს, სოციალური მუშაკები, რომელმაც ეს უნდა განახორციელონ, შეიძლება სისხლსამართლობრივი პასუხისმგებლობის წინაშე გახდნენ. ამიტომ ჩვენ ვარიგებთ, მაგრამ ქვია გაცვლა. ეს საუბარია სახელმწიფო პროგრამებზე, ანუ ზიანის შემცირების პროგრამები სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ხორციელდება და წინააღმდეგობაშია კანონმდებლობასთან. და ამ კითხვის პასუხი თუ არსებობს, ის არის მხოლოდ ასე ვთქვათ არაფორმალური რეალური ცოდნა და ღიად ნათქვამი ის არა. მე ასე ვიცი, რომ
ნარკოტიკების მომხმარებლებზე ზემოქმედება და ის პოლიტიკა, რომელიც ახლა მიდის საქართველოში მათ მიმართ, შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალოვან სამსახურებს, საგამოძიებო სამსახურებს, პოლიციას სჭირდება ამ ადამიანების კონტროლისათვის, მათზე ზემოქმედებისთვის, მათი დაქვემდებარებისათვის. ცხადია, ფსიქოლოგიურ დაქვემდებარებაზე არ არის ლაპარაკია, მათ თქვათ ინფორმატორებად ქცევას. შეიძლება თეორიულად ან მითხრათ თუ იცით, ან მივარაუდოთ რა ინფორმაციას იძლევა ეს ხალხი ისეც ისევ და ისევ ნარკოტიკების გამსაღებლებზე და მომხმარებლებზე ამ სფეროს მიღმა მათი კომპეტენცია გადის, წვდება, ძვირფასი არიან ისინი ინფორმაციის მოპოვების და მიწოდების თვალსაზრისით. იმიტომ რომ გამოდის რომ კვლავ წარმოება ხდება, ხო, ამ ინფორმაციის შენ ესე იგი ვიღაცას ჩაუდებ, ან ჩადების გარეშე შეიძლება გადაიბირო, დაიყოლიო, საერთოდ რომ მისნაირები ფარულად ამხილოს შენი, პოლიციის წინაშე ამისთვის არის თუ კიდე რაღაცა სხვა ფუნქციისთვის. რა თქმა უნდა, სწორედ ამაზე არის საუბარი. რამდენად ღირებული აგენტურა არის და თუ კი ის იქცევა ასე. როდესაც სისტემაზე ვლაპარაკობ, შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემაზე, სწორედ ეგ კითხვები გვაქვს ჩვენც, რომ მეც გამიგია, მაგალითად განსხვავებები არის ერთი წლის წინ, სწორედ აი რაც ახლა თქვენ ბრძანეთ, სწორედ ესე მითხრეს, რომ დეკრიმინალიზაციას ვერ მოახერხებდნენ, იმიტომ რომ თურმე საჭირო არსებობდნენ ადამიანები, აუცილებელია რომ დაიჭირონ ადამიანები, ვინც ინფორმაციას მიაწვის. კითხვა შედება, რომ ერთ ჩვენი დღეს რომ თავი დაანებონ ადამიანებმა ნარკოტიკების მომხმარებას, ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ პოლიციური სისტემა თლიანად დაინგრევა. არ ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის სერიოზული. ან დაინტერესებული გახდება, რომ მოიხმარო. ეს არ არის სერიოზული ფიქრობ, შინაგან სამინისტრომ გაცილებით უფრო მეტად კვალიფიცირებული ადამიანებისგან შედგება და აგენტურა რა თქმა უნდა ყავთ, მაგრამ ნარკოტიკების მომხმარებლები ჭირდებათ და ამისთვის ჭირდებათ, რომ ასევე იყოს სისხლისამართლებელი დევნა, იმიტომ რომ შიშის ქვეშ ყავდეთ, აი ბატონო დავით, მე ვფიქრობ, რომ ეს არასერიოზულია და მე უნდა გითხრათ, შურსავარ ერთი აზრის გაზიარებისგან, რომ ნარკოტიკების მომხმარებელთა დაჭერა, მათი სისხლისამართლის პასუხისმგებლობაში მიცემა, ჩადება და სხვა ასეთი კანონიერი თუ უკანონო ხერხები იმისთვის არის პოლიციის არსენალში რომ თითქოს და სტატისტიკა ჰქონდეთ. დანაშაულის გახსნის, გამოძიების და შემდეგ. მე შორსა ვარ მაგაზეს, გამიტომ ძალიან შეუმდგარი აზრი არის. ეს სტატისტიკა უნდა მოგცეს ახლა მაგან ესეთი, რაც გაგათეთრებს მოქალაქეთა წინაშე და აჩვენებს შენს კვალიფიციურ მუშაობას. ამიტომ ისევ უბრუნდებით იმ პირველ საკითხს რა, ნარკოტიკების მომხმარებლები როგორც ინფორმაციის წყობა, რა ხარისხის არის ეს ინფორმაცია, რა ხარისხი შეიძლება იყოს, რომ ასე გეძვირფასება ეს ხალხი. სწორედ მაგიტომ გამომტენება და მე პირიქით ვფიქრობ, რა შეიძლება რომ ნარკოტიკების მომხმარებლებს კონდეს ისეთ ინფორმაციასთან წვდომა, რომ მათ გარეშე საქმეები ვერ გახსნა. მე უფრო მეორე საკითხი, რომელიც თქვენ თქვით, რომ არ ფიქრობთ, რომ სტატისტიკასთან არის დაკავშირებული. ეგ არის? არ ვიცი, შეიძლება 1000 დანაშაულიდან 300 გაუხსნელი არსებობდეს, რომელსაც ვერ ხსნიან და 700 იყოს ნარკოტიკებით და ეს ნიშნავდეს იმას, რომ დანაშაულებს ხსნიან. ეს უფრო მარტივი, ეს უფრო ლოგიკასთან არის, მართლა ვერ წარმომიდგენია, რომ შინაგან სამინისტროს მთელი ეს სისტემა, რომელიც სამართალს ამყარებს ქვეყანაში, დამოკიდებულია ნარკოტიკების მომხმარებლებზე, ან ვინმე ნებისმიერ ერთ თემზე, რომელიც მიაწვით მათ ინფორმაციას, თორე ეს საქმეს ვერ გააკეთებენ და ამისთვის ჭირდებათ, ვფიქრობ, ეს უფრო მიუღებელი. ალბათ ის სტატისტიკა რა. იცით რა შესაძლოა აი ზიანის შემცირებაზე მინდა ჩანაცვლებით თერაპიაზე ვისაუბრო რა. ვფიქრობ ეს გამოიწვევს კიდევ გაფართოებას რა და შინაგან სამინისტრო ზოგადად უფრო თანხებზე ლაპარაკობს, მაგალითად ისინი გვითვლიან თანხებს და იცახიან რომ ერთი აბი სუბუტექსი ან ნებისმიერ ბუპრემორფინის შემცველი აბი ღირს 600 ლარი და აქედან გამომდინარე მიზანშეწონილი არ არის, რომ ვიღაცა მომხმარებელს თან ხონდეს ისეთი რაღაცა, რომელიც 600 ლარი ღირს, ამას შეიძლება გამოიწვიოს ის რომ მათ უფრო მეტად გაყიდონ და ამისთვის ხელი შეეწყოს და სასაცილო არის, იმიტომ რომ ეს 600 ლარიც სწორედ აი ამ პოლიტიკიდან გამომდინარე შეიძლება ღირდეს აღნიშნული პრეპარატი. დავიტყვი რომ 2 თვის წინ გაიხსნა ბუპრემორფინის შანსრობით თერაპია უფრო გაფართოვდა. ფასიანი პროგრამები გაიხსნა, მაგრამ ამას შედეგი გამოიღო ის რომ შავ ბაზარზე ფასი განახევრდა. ფიქრობ თუ პროგრამები გაიზრდება და მარტო გაზრდა არ არის ამისი საკმარისი, რომ ნებისმიერი ადამიანი ჩანაცვლებით თერაპიაშია, თუ ექნება იმის საშუალება, რომ სახლშიც წაიღოს თავისი თერაპიული ერთი კვირის მარაგი, ან არ ვიცი როგორც ნარკოლოგები გადაწყვიტავენ, ეს გამოიწვევს იმას, რომ გაცილებით უფრო მეტი ადამიანები ჩაერთვებიან თერაპიულ პროგრამებში, სუბუქსონზე, მეტადონზე, ან რა ვიცი, შეიძლება სხვანაირი სახეობებიც გააჩნდეს, იმიტომ რომ არსებობს მაგის პრაქტიკა ზოგადად სოფლიოში და ეს კიდევ უფრო მეტად მიცემთ სახელმწიფოს იმის საშუალებას, რომ გააკონტროლოს ზოგადად რა ვითარება არის საერთოდ
ნარკოფონი გააკონტროლოს გაცილებით ვიდრე დღეს. დღეს უბრალოდ ფასებზე არის საუბარი, რომ რაღაცა ძვირია, რაღაცა იაფი არა და თავის ფასზე. ცოტა ხნის წინ დაახლოებით 3 კვირას ცოტა მეტი ხნის წინ, როდესაც ორი რეპერი დააკავეს და საყოველთაო იქიდან გაზიარებული აზრი ჩაუდეს მან და ნარკოტიკის მომხმარებას და ტარებას იქ ამას ლაპარაკი არც იყო. ამას მოყვა მორიგი ძლიერი ემოციური ტალღა, რამაც პარლამენტში დისკუსიებსაც მისცა პიკი და ჩვენ იქ მოვისმინეთ განსჯანი იმის შესახებ, რომ მნიშვნელობა აქვს არა რაოდენობას ნარკოტიკის, არამედ შემცველობას ნარკოტიკში იმ ნივთიერებისა, რომელიც იწვევს ზემოქმედებას ადამიანის ემოციებზე, ნარკოტიკულ ამთრობას თუ რაც ქვია. ხო? და წარიმართა ესეთი მაღალკვალიფიციური თითქოს საუბარი გრამაჟზე და რაღაცებზე, მნიშვნელობა არ აქვს წონას, მნიშვნელობა შემცველობას აქვს. ეხლა თქვენ მოდით თქვით რა გთხოვთ, როგორც პროფესიონალებმა ამ საქმის, რომ რამე რელევანტურია ეს დისკუსია. ეს არის აი ამ ტიპის დისკუსიები, ეს არის გადატანა ყურადღების, რაღაცა განლევა, გაფანტვა თუ მართლა აქვს ამას მნიშვნელობა, შეიძლება გუდით მიქონდეს და იმაში, ძალიან ცოტა იყოს ეს. საკუთრივ ნარკოტიკული დისტილირება რომ მოახდინოს ნივთიერება. მე მსმენელი ყავს თუ არ ვცდები, მოდი მივიღოთ და მე რა გავწევთ ჩემი და მის კითხვებზე პასუხი. გამარჯობა. გამარჯობა ბატონ დავით. ბატონ დავით, მე ბევრ სახში განცავსა, აი ნარკოტიკებისადმი მიმართულება და მოკიდებულება მრავალმხრივია, შეიძლება სხვადასხვა კუთხიდან მიუთხრას, მაგრამ მეორე საკითხი მაინტერესებს, აი თქვა მაგალითად, თქვენ გეცნობათ დაუცილებლად კარგად რომ რამოდენიმე წლის გონი 6 შვილის ისინი ხმათ რომ ფილიპინებში გონი დააპატიმრეს საქართველოს მოქალაქე და ეგრეთ წოდებული ქალბატონი, რომელსაც აღმოჩნდა უამსალდეთი მალაიზიაში კარგი ბატონი გეცნობოდა და აი როდესაც მას ერჩებოდა სიკვდილით დასჯა უშედა მაშინ მთელი საქართველოს ხელისუფლება შინაგან საქმეთა სამინისტრო და ბევრი მაღალჩინოსანი დაიდრასმა იმ ქალის გადასარჩენად ეს შეცდომით არის და ყველაფერი კეთებდა მის გადასარჩენად და აი დღეს მაინტერესებს როდესაც ეს ნარკოტიკებზე და ბრძოლა ეს ნარკოტიკები ხო უბრალოდ რიგით მოქალაქეს არ შემოვიდა ამ ხრივ რა ვითარება დღეს საქართველოში როგორ შემოვიდა როგორ ახსენებს ამაზე რას დამკვიდრდა მეორე კიდე აი მე როგორც მოზარდების პატრონს მაინტერესებს აი რომ ჩემი შვილი არ ჩაერთოს ამ ნარკომანიაში და აი ნარკოტიკების მომხმარებელს კი აქვს უფლება წაიღოს ეს ნარკოტიკი და შეინახოს სახში და თვითონ მოიხმაროს მაგრამ მან თუ მისუბიჭდა და წახალისა და ვიღაცას უცილა და თქვა იმას ვისაც არ აი ამ შემთხვევაში როგორ იქნება დამკვიდრებული ეს კი ავანტოფობა მაგრამ არ არის უშუალოდ გადადებული მაგრამ მისი გაფრთხილება ხო ხეიდე შეიძლება იმ დაბადების ხრი და აი აქ პრემისია როგორ იქნება რომ მან არ ჩართოს იმ ნარკოტიკის მომხმარება სხვა არ ჩაითრიოს ან და სკოლაში იქნება თუ სპორტდარბაში ან სადარდა აი ეს ამხრივ ალბათ რას ფიქრობთ აი როგორ იქნება მაშინ ხომ და გამკაცეს ასჯელი იმის ვინც ამ თავის დაავადებას სხვას გადაძლებს კარგი შევხედოთ საკითხს ესეც რაღაც კი ბატონო დოზებთან ჯერ უპასუხო მსმენელს თუ ჯერ მსმენელს და მე ესე იგი ჩვენს მიერ ინიცირებული კანონ პროექტი ითვალისწინებს ნარკომომხმარებელთა ასეთი მოხმარების დეკრიმინალიზაციას, ანუ ადამიანი რომელიც მოიხმარს ნარკოტიკს ამისთვის არ უნდა ისჯებოდეს და მეორე განისაზღვრება მცირე ოდენობა, რომელსაც რისთვისაც იგი იქნება ნაკლებად დასჯული, ანუ ადმინისტრაციული წესით იქნება დასჯილი, თუ კი მას ექნება მცირე რაოდენობით ნარკოტიკის საკუთარი ფლობისთვის. სხვა წინააღმდეგ შემთხვევაში თუ კი მოხდება ამ ნარკოტიკის გასაღება და კომერციული მიზნით მისი გამოყენება, ეს იქნება დასჯადი და ჩვენ პირიქით მოვითხოვთ, რომ უფრო კაცრიც უნდა იყოს კანონმდებლობა გამსაღებლების მიმართ და ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდეთ თუნდაც დღევანდელ დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს და საერთოდ მთავრობასაც, რომ გააძლიერონ ბრძოლა ნარკორეალიზატორების მიმართ, მათ უნდა შეძლონ მთელი თავისი ძალისხმევა, რომელსაც ახმარენ ნარკომომხმარებელი ადამიანის დევნას, მოახმარონ ნარკორეალიზატორების და სხვა უფრო მნიშვნელოვანი დანაშაულის პრევენციას და თქვათ გამოძიებას. ეს თანაბრად ამის შედეგი რა იქნება, რომ პოლიცია, პროკურატურა, სასამართლო სისტემა გათავისუფლდებიან ესეთი ნაკლებად ძალადობრივი და საზოგადოების ნაკლები საფრთხის შემცველი საქმეების წარმოებისა და განხილვისაგან და სწორედ დაკავდება იმ საქმით, რაც ქვეყანაში უფრო პრობლემური და უფრო აქტიურია. ხა დღეს ჩვენი მსმენელისთვის უფრო აქტიურია გამსაღებლების წინააღმდეგ ბრძოლა. კი ბატონო, ჩვენ ამას ვეთანხმებით და ხარსაც უჭერთ ჩვენ უბრალოდ ვინან გამოვყოთ ნარკომომხმარებელი ადამიანი, როგორც დაავადებული საზოგადოებრივი ჯანმრთელობისთვის გარკვეული ტვირთის
ღვთისმეტარებელი ადამიანი, რომელიც გარკვეულწილად მონაწილეობს საზოგადოებისთვის სოციალურად საშიში დაავადებების, თქვათ როგორიც არის აინფექცია, შიდსი, ჰეპატიტების გავრცელებაში და დროულად დავეხმაროთ მათ ჩაერთონ სამკურნალო პროგრამაში, მიიღონ სოციალური სერვისები, მიიღონ ზიანის შემცირების სერვისები, რაც შეიძლება უფრო ახლო კონტაქტი გქონდეს მათთან, რომ დროულად დახმარება შეძლოთ და თქვათ მათ არ გაავრცელონ ეს დაავადებები, არ გარდაიცვალონ ზედოზირებით და თქვათ გქონდეთ იგივე ნალოქსონი, რომელიც პირველი მნიშვნელობის არის. თვითონ შეუძლია მოიხმაროს? კი, ამ ნალოქსონს აქვს ესეთი ბუნება, ნუ თუ კი ისეთ მდგომარეობაში. ნალოქსონის ქონა დანაშაულად შეიძლება ჩაიქცეს? არა, არ შეიძლება, მაგრამ მიეკუთვნება რეცეპტს დაქვემდებარებულ მედიკამენტს და ჩვენ ამაზე ვაწარმოებთ ადვოკაციას, რომ გააქვთ. ანუ მოკლედ მარტო ამ ფუნქციით გამოიყენება? კი, ეს ოპიოიდური ზედოზირების მოსახდენად გამოიყენება. ხო. რომ შეიძლება ადამიანები ან ნარკოტიკის მოხმარებით მიღებული ზიანი შემცირდეს, არ გარდაიცვალონ, რაც შეიძლება ჩვენთან ახლოს იყვნენ, მიიღონ ეს სერვისები, ვიდრე იატაკქვეშეთში ისინი მაინც იკრიბებიან, უფრო სახიფათო სარისკო ქცევას ეწევიან იქ და გაცილებით უფრო ძვირი გვიჭდება ჩვენ თითოეულ მოქალაქეს შემდგომში ამ ადამიანების მკურნალობა, თქვათ, ინფექციების გართულების კუთხით. და უფრო მეტი რისკი არსებობს გადადების, რაც შეეხება ინფექციებს და ბატონს ბოდიში მაკა პასუხს მეც გავცემ, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, რასაც მოღზერდებზე ვსაუბრობთ, დავაზე ვსაუბრობთ. ერთ მნიშვნელოვნად ყველანი ზრუნავდა და სწორედ მათი გაჯანსაღებისკენ არის მიმართული ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში ეს კანონპროექტი და სწორედ მაგაში არის რა მთელი ხიბრი რომ დღევანდელი არსებული კანონპროექტით საერთოდ არ განსხვავდება ადამიანი მომხმარებელია გამსახებელია გავრცელებელია რა არის არანაირი იქიდან გამომდინარე რამდენი დოზა აქვს შეიძლება თვითონ დაადგინონ რომ ეს ალბათ ასაღებს თორე ამდენი რა თქმა უნდა ეს მარტივად ხდება რა ამასთან ამიტომ აქ ჩვენს კანონპროექტში არის მოხმარება გავრცელება და გასაღება გავრცელება ნიშნავს აი რაც ბატონმა ბრძანა რომ gadacema უბრალოდ gadacema ყველანაირი იმის garaშე ანაზღაურების garaშე და შემდეგ გასაღება ხო და შემდეგ გასაღება რომელიც უკვე გარკვეულ ფინანსებთან არამეზე დამოკიდებულია რომ რაიმე სარგებელი როცა ჭირდება ადამიანს და როცა გასაღებაზეა გავრცელებაც ასევე გავრცელებაც ისჯება უფრო მეტად ვიდრე მოხმარება. მოხმარებაც ისჯება თუ ეს მოხმარება მოხდა საზოგადოებრივ ადგილებში ან არასრულწლოვანებით ან დასწრებით ან მოხმარების ქვეშ თუ ადამიანი აწარმოებს რაიმე რისკის შემცველ საქმიანობას ან თუ სხვას თუ აბამს მოხმარებაში რა თქმა უნდა, ეგ გავრცელება სხვანაირად რო გქონდა. ხო, არა თვითონაც მოიხმარს და სხვასაც გაცილებით უფრო მკაცრია. ანუ აქაც არ არის, ეხლა ისეთი მკაცრი როგორიც დღეს არის. მე ვფიქრობ, რომ აი იქიდან გამომდინარე, რაც ჩვენთან რამოდენიმე წელია, თუ შეიძლება 10 წლებია მიმდინარეობს, რომ ნარკოდანაშაულზე ისეთი საშინელი სასჯელებია, რომ დღეს ალტერნატივას როდესაც ვთავაზობთ, ადამიანები ფიქრობენ, რომ ეს არ არის ადეკვატური არა და ის პირველი არის იმდენად არაადეკვატურად დიდი, რომ დღევანდელი უკვე სასაცილოდ ეჩვენებათ. მე არ მგონია რომ მოხმარებისთვის ან თუნდაც ერთი დოზის ფლობისთვის ადამიანს შეიძლება 8 წელი ციხე მიცენ. თუნდაც გაყიდვისთვის მიცენ სამუდამო, როდესაც ერთი დოზა ვიღაცამ გაასაღა. რა თქმა უნდა, ისჯებოდეს, მაგრამ ყველაფერი უნდა იყოს რაღაცა სტანდარტში, რაღაცებთან შედარებით. და ეს რაოდენობაც რას თქვენ ახსენეთ? ამ სპენელი მეიღოთ, შეიძლება მე ჩემი კითხვაც გავიხსენოთ. გამარჯობა. გამარჯობა ბატონო ესალებით თქვენს სტუმართან მე ეს კითხვა მაქვს. ეხლა ჩვენ მე უგვიძები და ხედავ რომ ნარკო ბიზნესი ძალიან დიდ ფულს ხდის თავისი ბიზნესის გლობალიზაციისათვის. მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ავიყვანოთ ექიმი, ფსიქოლოგი და მოწვარი ყველა იტყვის რომ ეს სასჯელი არის კატასტროფა, მაგრამ ყველა იტყვის რომ ასევე ნარკომანიაც ანალოგიური კატასტროფაა და რატომ ხდება რომ მედია აი ამ ანტინარკოტიკული პოლიტიკის მხარდამჭერებს და მათ მოწინააღმდეგებს ნარკოტიკების გაცვლებასთან მიმართებაში, რაც არის უფრო გამოწვეული სოციალური სტრესთან გამომდინარე, რამე თუ ევროპაში როცა გაამარტივეს ეს სიტუაცია, სოციალური პრობლემების მოაგვარეს, რომ მოსახლეობის ახალგაზრდა ნაწილი რომ არ ყოფილიყო სოციალური სტრესის ქვეშ, არ ჩათრეულიყო აი ამ სისადაგლეში. არ ეწევა ისეთი მხარდამჭერა, ვიდრე მაგალითად კანონის გამარტივებას, იმიტომ რომ 1000 მაგალითი შეიძლება მოიხოთ ნარკოტიკებთან მიმართებაში, როგორ უარყოფილად მოქმედებს ის ახალშობილზე, სპორტზე და მრავალ რაღაცაზე, მაგრამ რატოა ეს ესეთი ჩარტოში ჩასმული და ტაბუირებული, გარდა იმისა, რომ აი არ შეიძლება დაიჭირო 10-15 წელი კომუნისტურად.
იმიტომ რომ კომუნიკების დროს არც საჭმელი გვაქვს და არც სასმელი ყველაფერი იყო სწავლა განათლება რაც მინდა და ეს იყო ნეგატივი კაპიტალისტური ღირებულება მაგრამ შევიდეთ რა ჩვენ საბაზრო ეკონომიკიდან კაპიტალისტურ ღირებულებებში მოვხდით ველურ ბაზარზე საბაზრო ეკონომიკიდან მხრიდან და გადავიქცით სახელმწიფო ბანანის რესპუბლიკა და თქვენ როგორ გონიათ ვინ უნდა იბრძოლოს ამასთან მიმართებაში რომ გავამართლეთ რა საჟელს მოსახლეობა მაქსიმალურად ჩაეწიოს მწვავე სოციალისტური ანტიდემოკრატიული ანტიევროპული და კიდევ ანტირელიგიური გამოსვლიდან გამომდინარე რაც არის სტრესის როგორც ითქვიან რევოლუცია საქართველოში კარგი, ეს მეგონი პროპლიკა იყო ვიდრე კომენტარი. იცით რა, შეიძლება ორი სიტყვით გავცე პასუხი, იმიტომ რომ ჩვენც ვფიქრობთ რა თქმა უნდა ყველაფერზე და არ ვიცი არც კომუნისტების დროიდან და არც იმის შემდეგ უბრალოდ არ მიმაჩნია რა ნორმალურად და ადამიანურად რომ ადამიანები მოხმარების გულისთვის დიდი ციხეში უნდა მიდიოდნენ და ერთმნიშვნელოვნად არ მიმაჩნია ისიც სწორად რომ ადამიანები ნარკოტიკის გასაღებისთვის არ უნდა ისჯებოდნენ რა და ამიტომ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს დაბალანსებულად და არა ისე რომ რაღაცა ერთხელ ნათქვამი და ერთხელ დაწერილი კატასტროფული კანონებიდან გამომდინარე ჩავჭეთ იმ ჩარჩოებში და ვიყოთ მე ვფიქრობ რომ ყველაფერს თავისი ადგილი უნდა ქონდეს და ყველაფერი ცივილურად უნდა მოხდეს და თუ გვინდა რომ სოციალური ფონი გაიზარდოს თუ გვინდა რომ ჩვენი მსოფლმხედველობა უკეთესი გახდეს მე ვფიქრობ ყველაფერზე უნდა ვიფიქროთ ყველაფერზე უნდა ვიზრუნოთ ერთმანეთზე უნდა ვიზრუნოთ იმიტომ რომ ნარკოტიკების მომხმარებლებიც სამართალდამცავებიც ნარკოტიკების არამომხმარებლებიც ეს ყველანი ჩვენ ერთი საზოგადოების წევრები ვართ და ერთმანეთს უნდა გავუფრთხილდეთ უფრო მეტად ვიდრე დავსჯეროთ მარტივია რა თუმცა ეს დავამატებ, რომ სწორი იყო ჩვენი ეს მსმენელი იმ კუთხით, რომ უნდა დაახვედროს სახელმწიფომ ამ დეკრიმინალიზაციას შესაბამისი სერვისები, სოციალური თუ სამკურნალო სერვისები, ანუ ადამიანს, რომელსაც არ დაიჭერდა ციხეში არ გაუშვებ, უნდა ქონდეს საშუალება ჩაერთოს იმ რაოდენობით სერვისებს, რაც მას სჭირდება. უნდა არსებობდეს კომისიები, უნდა შეფასდეს ადამიანის მდგომარეობა, ბიოფსიქოსოციალური და შესაბამისი სერვისებში გადამისამართებით მას პრობლემად უნდა შეეძლოს ნებისმიერი სახის სერვისის მიღება და ისევ დავამატებ, რომ უნდა არსებობდეს პირველადი პრევენცია, რომ არ მოხდეს არამომხმარებლების ჩათრევა და გადაქცევა ნარკომომხმარებლებად და უნდა არსებობდეს სრული ხელმისაწვდომობა მეორად პრევენციაზე, უნდა იყოს სრული რეაბილიტაციის პროგრამები. ანუ ამ ჩვენი საზოგადოების ნაწილს როგორც ლაშა მაღრიცხა უნდა ქონდეს ისევ საზოგადოებაში რეინტეგრაციის საშუალება, რომ ისინი არ იყვნენ მარგინალიზებული და ისევ იატაკქვეშეთში არ აწარმოებდნენ ამ საქმიანობას. მსმენელია კიდევ გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. სალამი. ისმის ხო? გესმის თე. ხო, ესე იგი ნარკოტიკებს რაც შეეხება, კი რა თქმა უნდა, საშინელება ამ ხელა ეგრეთ წოდებული სროკები, რომ ურიგებენ ესე კამპეტებივით საშინელება ეს უნდა შეწყდეს და აღმოიფროს. კი ბატონო, გეთანხმებით, მაგრამ არ შეიძლება ეგრეთ წოდებული კანაფის პლანის იგივე ანაშის დაშვება, იმიტომ რომ ეს არის უსასტიკესი ნარკოტიკი და გამოიწვევს ფონების დაჩლონგებას ახალ დაშვებას რას უწოდებთ? დაშვებას, ანუ დეკრიმინალიზაცია არ შეიძლება, ანუ აბსოლუტური რომ ჯიბეში ედოს გარკვეული რაოდენობა და ისა და ეს არ დამერწმუნოთ, იმიტომ რომ ნარკოტიკებს ვიცნობთ წინვალედ კომუნისტების დროს საფრანგეთში ვიყავით. კარგი, მაშინ ერთ რამეს გეტყვით, უკაცრავად. მე თვითონმა ბატონო დავით ეხლა 92-93 წელს იმდენი ნარკოტიკი ჩემ ხელში გავლის. არა, არ გეკამათებთ ბატონო, უბრალოდ დასაწყისში რაც თქვით, მე რაც მოვაყოლით, იმით ეწინააღმდეგებთ ორი სხვადასხვა რაღაცა. არ მეწინააღმდეგები, ის ციხეები და ის არ იყოს და ის რაოდენობა არ იყოს. ანუ იყოს პატარა ჯარიმები, ხო შეიძლება იყოს ძალიან მინიმალური. მაგაზე ლაპარაკე, თუ გვისმენდით, ამაზე იყო ლაპარაკი, ჩვენი სტუმრები ლაპარაკობდნენ. ყველაფერი, მაგრამ ვინც იცის ხო მომიტევეთ და ვინც იცის ეგრეთ წოდებული кайფის გემო და იგივე რაც არის ის მაინც გააკეთებს ამას დამერწმუნ. ხო და ათო მე თვითონ გეტყვით ეხლა მე თვითონ ვარ ისა ამდენი წელი არ მომიწევიო ვარჯიშობ სინვალე ფორმაში ვარ მაგრამ წავალი მალაიზიაში და ემაშია ბანგკოკშია კიდე ერთადერთი ჯიშის გაპია ობობა ოქროსობობა რომელსაც ოპიუმჯი 20000 ჯერ აღმატებული შეგრძნება მაგრამ მაინც გავშიჩა ის კი არა პუტინი და კვირიკაშვილი კი არა ვიზივანიშვილი არ გიმეთ მისამართების ჩამოთვლა იმ ანეკდოტის არ იყოს ხალხი არ გვინდა რომ ხალხი დაიღუპოს ამ ბიოტი და მიწით და უბედურებით ო ძალიან კარგი თემა ახსენა მაგაზე ვიტყვით კარგი მადლობა თქვენ გაიხარეთ მადლობა მადლობა რეპლიკა თავიდანვე ახსენე ბატონო დავით რომ არანაირი ლეგალიზებაზე არ მიდის არანაირი ნარკოტიკის და დღეს დაშვება რომ თქვა დაშვებაში ბევრი რამ შეიძლება მოაქციო დღეს რაც
ნარკოდანაშაულად რაც აღიქმება, ყველაფერი ნარკოდანაშაული იქნება, უბრალოდ სისხლზე არსებობს პასუხისმგებლობის სიმძიმეები. დიახ, და ბევრი რაღაცა სისხლის სამართალიდან გადავა ადმინისტრაციულ და სისხლის სამართალშიც იქნება ცვლილებები, ჩვენი კანონპროექტიდან გამომდინარე ვიზახი, სადაც უფრო ლიბერალური იქნება და სასჯელები იმხელა არ იქნება. მხოლოდ დეკრიმინალიზაცია შეიძლება ლეგალიზაცია საერთოდ არაფერზე არ არის, არც მარიხუანაზე და არც სხვა ტიპის ნარკოტიკზე და საერთოდ არ მინდა რომ გამოყო რაიმენაირად რაიმე ტიპის ნარკოტიკი და როდესაც ვსაუბრობთ მინდა რომ ეს ყველაფერი ერთ ჩარჩოში იყოს და ადამიანები ვინც რას მოიხმარს მნიშვნელობა არ აქვს. მთავარი არის ის რომ მოხმარების ფაქტის გულისთვის ადამიანები ციხეში არ უნდა მიდიოდნენ. რაც შეეხება ფლობას ეს დასჯადი იქნება, მაგრამ არ იქნება ისეთი დასჯადი როგორც დღეს არის. ამაზეა საუბარი. და დოზებთან დაკავშირებით ბატონო დავით დღესაც ისე ხდება ბოდიში მაკა როგორც თქვენ ახსენეთ დღესაც ახსენეთ რომ ხურჯინით რო გქონდეს იქ აწონია შიგნი რამდენი არის და იქიდან გამომდინარე არის შემცველობიდან გამომდინარეა რა თქმა უნდა. აგერ ახლა კაცმა ახსენა მსმენელმა ახალი ნარკოტიკული საშუალებები, სადაც რა თქმა უნდა ეს ყველაფერი გამოპროექტი. ჩვენ გვახსოვს რომ იყო ორიგინალ ხესით თქვა რომ ბუმი იყო აი ამ ეგრეთ წოდებული ბიონარკოტიკის, კრაკადილის, ჯეკის და ასე რაღაცები. ბუმი იყო, იმიტომ რომ ძალიან მოუჭირეს კონვენციურ ნარკოტიკებს, მანამდე ან იმას, რაც კონვენციურად იყო ქცეული და შემდეგ მე მახსოვს ამ სტუდიაში და სხვა სტუდიებშიც წუხილი ნარკოლოგი ექიმებისა, რომ სრულიად სხვა შემთხვევებთან დაუდგათ საქმე და უწევთ, რა ვთქვა. მოკლედ ტრადიციული მეთოდები, რაც მათ იცოდნენ მკურნალობის, იქ აღარ ჭრეს, ისეთი ზემოქმედება აქ ამ ნარკოტიკს. ეხლა ამ თითქოს მოიკლო ამაზე ლაპარაკმა, მე არ მინდა ვთქვა, რომ ძველი ნარკოტიკის დაბრუნება ბაზარზე სიკეთეა, ამაზე არ ვამბობ. მაგრამ რაცეთ მოხდა ისე, რომ რაკიღა კონტროლი მოეშვა, ანუ ნარკოპოლიტიკა გახდა ცოტა უფრო მობიერი, ისეთი მკაცრი აღარ არის, როგორც იყო. ამან აი სინთეტური ნარკოტიკები განდევნა, რომელიც 2-3 თვეში ორგანიზმს ალპობდა და დააბრუნა ის ვითარება, რაც ადრე იყო. ხა მე არ ვიცი რომელი ნაკლები ბოროტება და მეტი სიკეთეა, ან საერთოდ სწორია თუ არა ეს აღწერა, იმიტომ რომ ეს აქ თავაზობდნენ, ახლა მე თვითონ ეს არ შემისწავლია. მაგრამ ერთი რამ არის ფაქტი, რომ ეს არის დამოკიდებულება თუ მიდრეკილება, რომელიც არ ხრება ადამიანში, ვერ გააქრობა ამას, ვიღაცაში ეს იქნება ყოველთვის. მსგავსი სურვილი გავიდეს სინამდვილიდან ამ გზით, ამ ხერხით გაარიდოს თავი და ჩათვალო ეს მძიმე დანაშაულად, როგორც ჩანს მართლა შეცდომა არის. და ადამიანს უნდა დაანებო, შენ კი არ უნდა დაანებო თავი, მისი თავი უნდა დაანებო რა. მისი თავი და აქ და უფრო მეტი მავნეობა აქვს თუნდაც ალკოჰოლს. ხო, რამდენი შემთხვევა ვიცით ალკოჰოლით გამოწვეული ძალადობრივი ქმედების, რომელიც სიკვდილით დამთავრებულა. ის არის ალკოჰოლი არის ესეთი ვიტყოდი ცუდი ბუნების მქონე ნივთიერება, რომელზეც დამოკიდებული ადამიანები გაცილების ასტიკი არიან, ვიდრე თუნდაც იგივე მარიხუანას თრობის შემთხვევაში. აქ არჩევანს არ ვაყენებთ ჩვენ რაჯობია, უბრალოდ ალკოჰოლის შემთხვევაში არანაირი რეგულაცია არ არსებობს და ამ სხვა ნარკოტიკების, ბუქი ნარკოტიკის შემთხვევაში გათანაბრებულია ყველა. ეს რა უფრო გავრცელებულია? აი ყველაზე ხშირად რას მოიხმარენ ნარკოტიკულ საშუალებებს? ინიექციური ნარკოტიკებზე მინდა რომ ვისაუბროთ, თქვენ აღნიშნეთ კუსტარული ნარკოტიკები, რომელიც დღემდე არსებობს, უბრალოდ ხა იმ რაოდენობით აღარ არის, ისეთი მოდებული აღარ არის. იქიდან გამომდინარე ხდება, რომ აიგზალა იმ პრეპარატების ისეთი ხელმისაწვდომიც აღარ არის, თვითონ პრეკურსორები, რისგანაც შემდეგ მზადდება ეს ნიანგი, ვინტი და ასე შემდეგ, ჯეფი რაც ახსენეთ, მაგრამ მაინც არის ალტერნატივას ყოველთვის პოულობს ადამიანები. 2006 წელს, როდესაც ნორმალური ტოლერანტობა გამოაცხადეს და დაიწყო კატასტროფული დევნა ნარკო მომხმარებლებზე, სწორედ მაშინ დაიწყო საბაბი ამ ყველაფერმა. ეს ნიშნავს იმას, რომ ინტერნეტით შეიძლება მარტივად ნებისმიერი ტაბლეტიდან ადამიანებმა დაამზადონ რაღაც უხარისხო ნარკოტიკი. ეხლა არ მინდა ისე გამომივიდეს თითქოს, როდესაც ვსაუბრობთ ნარკოტიკებზე, თუ კი უნდა მოიხმარონ, რა თქმა უნდა ჯობია რომ ხარისხიანი მოიხმარონ ერთნიშნულოვნად. ეს ჩემი აზრი არის უბრალოდ. დღესაც არის ძალიან იგივე ვინც ამზადებენ სცენარისგან, ჩვეულებრივი თემაა. ამიტომ ვფიქრობ, რომ არანაირი შეზღუდვები ადამიანები არ მიყავს იქამდე, რომ თავი დაანებონ, ან უკეთესად
იცხოვრონ პირიქით, შეიძლება მათი ჯანმრთელობის გონონება კიდევ და კიდევ უფრო მეტად გაუარეს და სწორედ ამიტომ ვამბობთ, რომ ეს ყველაფერი აღნიშნული კანონპროექტი გაცილებით უფრო რეგულაციაში მოიყვანს საერთოდ ნარკოპოლიტიკის ფონზე შეიცვლება ნარკოვითარება, ნარკოსცენა შეიცვლება, ჩანაცვლებით თერაპიები იქნება, იმიტომ ვახსენე ახლა აღნიშნეს, რომ რამოდენიმე დღის დოზა თუ შეიძლება ადამიანმა სახში წაიღოს, შეიძლება გაჩნდეს უფრო მეტად იმისთვის შანსი, რომ ვიღაცას შემდეგ ის უწირაგოს. აი დამეწყოთ, რა ვისაც სურვილი ექნება, რომ ნარკოტიკი მოიხმაროს, თუ ეს ხელმისაწვდომი იქნება, ჩანაცვლებით თერაპიაზე მაქვს საუბარი. თუ ხელმისაწვდომი იქნება სუბუქსონის პროგრამები ყველასთვის, ვინც მოიხმარს ბუპრემორფინს, ის არ გადაიხდის ქუჩაში თანხას და იმ პროგრამაში იქნება და თუ იმის საშუალება ექნება რომ სახში წაიღოს ძალიან ბევრი ადამიანი იქიდან გამომდინარე რომ ყოველდღიურ რეჟიმში უწევს მისვლა და შეზღუდულია სხვა განწასვლით მე მარტივად რო ვთქვა ქალაქიდან ქალაქის დატოვება არ შეუძლია აქედან გამომდინარე ვერ შედიან აღნიშნულ პროგრამებზე და მოიხმარენ იგივე პრეპარატს უკვე შავ ბაზარზე სადაც დღეს 10ჯერ და 20ჯერ უფრო ძვირი და არავინ არ მოიხმარს ისეთი, ვისაც არ უნდა რომ მოიხმაროს. ძალიან ცოტა დრო გვაქვს ალბათ უნდა ვიშტოებოდე, მაგრამ მაინც მინდა გკითხოთ და იქნებ უცებ გავიაროთ. თუ არის საქართველოს ხელისუფლებაში შტოსულ ერთის და კაუბრებდა აღმასრულებელი, თუ არიან ადამიანები, ვისაც არ მარტო ეს მისცეს პრობლემა, არამედ ატყობთ მზათარი გაიღოს ძალისხმევა ნარკოპოლიტიკის შერბილებისათვის, ჰუმანიზაციისათვის, პოლიტიკის შეცვლისათვის. გააქვთ ესეთებთან კონტაქტი, სახელებს თუ ჩამოთვლით კიდევ უკეთესი. როგორ არა გვაქვს და ხელისუფლებაში არა პოლიტიკოსებს შორის ზოგადად რა თქმა უნდა ხელისუფლებაშიც გვაქვს და ერთად ვაწარმოებით აღნიშნულ კანონპროექტსაც ჩვენ ჯავის კომიტეტის წევრებთან ერთად და ასევე პარლამენტში სხვა ადამიანებთან ერთად კომიტეტი და ეს ყველაფერი ამ ყველაფერმა მათ ხელშიც გაიარა და ერთობლივად შევქმნით ეს პროდუქტი შეიძლება ესე ითქვას მაგრამ რა თქმა უნდა მოწინააღმდეგეებიც ყავთ და რა ვიცი როგორც კულუარებიდან გვესმის ალბათ უფრო მეტი მოწინააღმდეგე ყავს ვიდრე უფრო მეტი მომხრე რომ არსებობდეს ალბათ დღეს ღონისძიებას მანიფესტაცია შინაგან საქმეთა სამინისტროსთან არ გავაკეთებთ და სწორედ იმიტომ ვაკეთებთ შინაგან საქმეთა სამინისტროს რომ პირველი მოწინააღმდეგე ის არის აღნიშნული კანონპროექტის ყოველ შემთხვევაში მათ შენიშვნებში ესე ჩანს ერთნიშნულოვნად და სწორედ ამიტომ გვინდა რომ მიმართოთ მათ თხოვნით რომ ხელი არ შეუშალონ აი იმ საღაცს რომელიც რაღაცა დოზით არსებობს აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით თუნდაც პარლამენტში როდესაც ეს კანონპროექტი შევა განიხილონ მიუდგნენ ადამიანურად ევროპულად და შემცირდეს რეპრესია შიში დასჯა. და გაცილებით უფრო თავიდანვე აღნიშნა როგორც თემის წარმომადგენელი ჩემთვის შეიძლება ვიღაცა ფიქრობდეს რომ უფრო მარტივი არის ამაზე საუბარი და რაღაცა ჩემთვის ვიწოვდი. აქ იყო საუბარი რომ ვიღაცას უნდა რომ კარტელები გახსნას იყო მსმენელმა განაცხადა რომ რაღაცა ნარკო ბიზნესის რეკლამირება მიდის და მე ვფიქრობ რომ ეს მხოლოდ ჩვენთვის არ არის მომხმარებლებისთვის ეს არის მომავალი თაობისთვის და იმ ადამიანებისთვის ვინც დღეს ცხოვრობენ იმიტომ რომ საქართველოში ვფიქრობ ყველას შეეხო თითქმის ყველა ოჯახს შეეხო ეს პრობლემა არის აი ჩვენ გვაქვს პორტუგალიური მოდელი აღებული მაგაზე არ გვისაუბრე მხოლოდ ახლა დღეს და მაგა მე არ ვიტყვი არა გვაქვს ძალიან წუხარ ძალიან მნიშვნელოვანი რა არის პორტუგალურ მოდელზე ხებს ვსაუბრიათ კი ვსაუბრობ მნიშვნელოვანი ის არის ჩემი აზრით ეს რამ გამოიწვიეს პორტუგალიის პრემიერ-მინისტრის შვილი გარდაეცვალა ზედოზირებით მაგრამ იმ ევროპელმა ადამიანმა ისე კი არ შეხედა ამ ყველაფერს რომ სხვა ნარკოტიკების მომხმარებელი დაესაჯა არამედ იფიქრა რომ თუკი თავის შვილი შეეწირა აღნიშნული იქ არსებული ნარკოპოლიტიკის შედეგად ხო განსახორციელებელი იყო ის ცვლილებები რაც განახორციელეს და დღეს გაცილებით უფრო ნაკლები ლეტალური შემთხვევები აქვს ზედოზირებით და საერთოდ არ იზრდება მომხმარებელთა რიცხვი და ასე შემდეგ კარგი მადლობა თქვენ ლაშა აბესაძე მაკა გოგია იყვნენ ჩვენი სტუმრები დღეს ლაშა წარმოადგენს საქართველოს ნარკოტიკების მომხმარებელთა ქსელს ხოლო მაკა ზიანის შემცირების საქართველოს ქსელის პროგრამების დირექტორია მადლობა მსმენელებს ნინო რამშვილი პროდიუსერი დამარჯანიაშვილი ხმის რეჟისორი დავით პაიჭაძე წამყვანი ხვალამდე სამშაბათამდე გემშვიდობებით საღამოს პიკის საათი საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა დავით პაიჭაძესთან ერთად